გამარჯობა მეგობრებო, მოდით შევარჩიოთ საქორწილო კაბები და აბა ვნახოთ რა მოგვივა დღეს. წავიდა. ძალიან ჰაეროვანია ფაფუკია, მაგრამ ბრეტელები ზემოდან არა აქვს და მგონია არ იქნება მაინც და მაინც კომფორტული, ასე რომ მეოთხეზე. თითქოს რაღაცა აკლია, თითქოს ძალიან ჩვეულებრივია მერვეზე. ესეც თითქოს და აი ხა ჩამოუვარდება, ეგრე არის. ნუ მე ნაკლებად, რა ვიცი, მეშვიდეზე. აი ესეც სადღაც იქ, თუმცა თვითონ სტილი ლამაზია, მაგრამ მეექვსეზე. ეს ძალიან კოხტად გამოიყურება, ელეგანტურად, რამდენად კომფორტულია არ ვიცი, მაგრამ კაი მესამეზე იყოს. ეს ძალიან დახურულია, აი ნამეტანია, რა ვიცი, მეცხრეზე. შემდეგ. რაღაცა 50-იანი, 60-იანი წლების მაგვარი კაბა არის, რა ვიცი, მეხუთეზე. მაინც და მაინც რო ვთქვათ, რომ ვაუ, ძალიან მომწონსო, no. კაი, მოდით ეს ჩვეულებრივი თევზის მაგვარი სილუეტი მეორეზე იყოს. ეს უკან ძალიან ჩახსნილია, მხოლოდ ამიტომ მეათეზე, თუმცა აქედან ყველა მომწონს და პირველზე იქნება. აი ეს ზუსტად საჩემოა, არც არაფერი თითქოს ზედმეტი, ძალიან ლამაზია, კოხტა არის და რა ვიცი, მგონი მომწონს, აბა რა სიტყვით თქვენ თუ მოგწონთ, მაშინ ბევრი ლაიქები და კომენტარები და გამიზიარე. პაკა.